დამთავრდა ეს დრო. დღეს გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ ჩვენ ქართველ გამოჯადოებულ წრეში. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. გილოცავ, ყველას გილოცავ. როგორც იცით, დღეს 4 საათზე ჩვენ გავაკეთებთ განცხადებას. ამასობაში ხალხიც მოიყვის თავს. დიდი მადლობა კიდევ აქ მომზანებისთვის და ჩვენი პირობა არის უცვლელი. დღეს 1 საათით ჩვენ გვინახულებს ჩემი ძმა და აუცილებლად მოვა ჩემს არსებობა როდის სამოვა. დღეს დავიწყებ გრანდიოზულ აქციას, რომლის შინაარსაც თვითონ უცნობი გია გაჩეჩილაძე მოგახსენებთ. დღეს დილით 9 საათზე პარლამენტში ჩატარდა ბიუროს ხტომა, რომელიც გაგრძელდა 6 წუთი და 17 წამი. მე ვიყავი პარლამენტის თავმჯდომარე 6 წლის განმავლობაში და 1995 წლიდან პარლამენტის წევრი. მე არ მახსოვს არც ერთი ბიუროს ხდომა, რომელიც ჩუმად შეკრებილიყოს, რომელიც დამალულად შეკრებილიყოს და 6 წუთი გაგრძელებულიყოს მხოლოდ იმისათვის, რომ ტელეეთერში გავიდეს ეგრეთ წოდებული კარწინკა, როგორც ამ ხელისუფლებას უყვარს ხოლმე თქმა, რომ თითქოს პარლამენტი ჩვეულებრივად მუშაობს. ამ ხელისუფლების უბედურება ყოველთვის ის იყო, რომ მას მიაჩნდა, რომ მხოლოდ ერთი პარტიის, ერთი ჯგუფის ხელისუფლება უნდა ყოფილიყო, მხოლოდ წარმატებული ადამიანების ხელისუფლება უნდა ყოფილიყო და არა გულგატეხილი, გულგაცრუებული ან თუნდაც გზასაცდენილი ადამიანის ხელისუფლება. ბატონი ვანო მერაბიშვილი ბედავს და ამბობს, რომ დღეს თურმე აქ რუსთაველზე დგანან ადამიანები, რომელთაც არ მოწონს, რომ პატრულს 20 ლარს აღარ უხდიან, რომელსაც არ უნდა თურმე, რომ შუქნიშანზე წითელ შუქზე გააჩეროს. აღარ იციან რა გააკეთონ, აღარ იციან რა იმოქმედონ, აღარ იციან რა მოიგონონ. და დადის უამრავი ჭორები, რომ დაგვარბევენ დღეს, ან დაგვარბევენ ცხვალ, რომ ხალხი შეაშინონ და ხალხი არ მოვიდეს. მაგრამ ხალხის სიბზნე ისეთი არის, რომ არავის აღარ ეშინია. უფლის აღდგომით აღმდგარ იყოს საქართველოს ერთობა, სულიერება, გამთლიანება ჩვენი ერის და გაბრწყინება და რაც მთავარია გათავისუფლება აი ამ ხელისუფლებისაგან, რაც შეიძლება ძალიან მალე. ამას უსურვებს სულიერ საქართველოს. დღეს ჩვენი მეგობრები, ჩემი მეგობრები გაემგზავრნენ დასავლელ საქართველოში და მინდა გითხრათ, რომ ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ მოგვეხდინა მობილიზაცია, პირიქით გვიწევს აღსფოთებული ხალხის შეკავება. 10 მსურველიდან ჯერჯერობით მხოლოდ ერთი არის მოწვეული იმისთვის, რომ შეუერთდეს რუსთაველზე ამ საპროტესტო ტალღას. საზოგადოებრივი არხი არაფასებს სამართლიანად, არაშუქებს სამართლიანად მოვლენებს. ჩამოდით რუსთაველის გამზირზე, დავდგეთ ერთად, სანამ სააკაშვილის ხელისუფლებას არ გავისტუმრებ პოლიტიკიდან. მე მინდა გავაკეთო განცხადება. დღეს ჩვენ დაწყებული თავისუფლების მოვლენიდან დამთავრებული ამ ადგილამდე ვიწყებთ რუსთაველის გამზირზე საკნების ქალაქის ჩენებობას და ეს ქალაქი იქნება მანამდე, სანამ არ წავა მიხეილ სააკაშვილი. დღესვე საკნებით შემოერწმება წრე პიკეტირების პარლამენტს და ხვალე საკნების ქალაქი შემოარტყამს წრეს კანცელარიას. ამიერიდან მერია, პარლამენტი და კანცელარია დღეს და ხვალ იქ დაიწყება მისი პიკეტირება და ხვალ დამთავრდება. ზეგიდან ჩვენ დავიწყებთ სხვა სახელმწიფო შენობების წინ საკრების ქალაქის მშენებლობას და ამას უკვე ხვალ გამოგიცხადებთ. დიდი მადლობა, ეხლა ძალიან მალე მოვა აქ ჩემი ძმა და ის პირადად ჩაგვიდგება წინ თავისუფლების მოედნისაკენ, რომ იქიდან დავიწყოთ საკრების გეტოს მშენებლობა, რომ თელმა მსოფლიომ ნახოს. ეს იქნება აქ მანამ, სანამ სააკაშვილი არ წავა აქედან. დიდი მადლობა, თქვენ გაიხარეთ, ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი. ერთი ამბავი მოხდა აღდგომის ღამეს. შეიძლება თქვენ არ იცით და მინდა მოგითხროთ ამაზე. პატრიარქის მანქანაში იჯდა სააკაშვილი და ისე მივიდა სამებაში. მაგრამ როცა პატრიარქი შევიდა სამებაში და გაიორა თავისი მოსახლეობა, ბრევლი, კორიდორი, რომელიც გაკეთებულია ხოლმე პატრიარქისთვის და აკურთხებს მერე თავის ბრევლს, სააკაშვილმა აქ ვერ გაბედა, გავლა და სხვა კარებიდან შევიდა სამებაში.
მერე დააყენა დაცვა სამების ირგვლივ. Მე კონსერვატიული პარტიის ბევრი წარმომადგენელი ვიყავით სამებაში მისული და დაახლოებით 3-დან 5000 კაცამდე დარჩა გარეთ, არ შეუშვა შიგნით მიუხედავად იმისა, რომ პარტი სამებაში საკმარისი იყო და გამოაცხადა, რომ ხალხი არ მინდა რომ იყოს სამებაში, მარტო მე უნდა ვიყო. Da, ეს სამარცხვინო ამბავია, როცა საკუთარი ხალხის გეშინია. Როდესაც ადამიანებთან, აი, თუნდაც ეკლესიაში, თუნდაც პატრიარქთან ერთად გეშინია, გაიარო საკუთარი ხალხის რიგებში. Რა გინდა ასეთი ხალხის პრეზიდენტობა? Როდესაც გეშინია საკუთარ რეზიდენციაში მისვლის, როდესაც გეშინია საჯაროდ გამოშენიც და ერთი თვისება აქვს ამკა, ძალიან სწრაფად გადაადგილდება ხოლმე. Strafa davis pekhitats, mankaritats, tvitrinavitats, qalshits, haershits, khmeletse, qualgan darbis strafa-strafan, magram ertkhelats ikneba Mikhail Saakashvili. Migasrebt ik sadats iknebi da dagidgebit irgli, ai es khalki suqvelani, ar gamogishvet gare da rogor gazleb shemdeg prezidentat, rogor tsarmogidgenia 2013 tslamde, amas qvelani kargad unakhal. Me minda ეს განსაკუთრებით მიუმართო იმ ადამიანებს, ვინც ჩართული იყო ამ ტერორის მანქანაში. ჩართული იყო ამ ძალიან არაკაცურ საქმიანობაში და უთხრა, რომ ყველას ვიზეცხელი აღმართეს. ისინი ემსახურებოდნენ სიმართლეს და მათ, ვინც ხელი აღმართა სიმართლისთვის მებრძოლებზე, საქართველო და ჩვენ არასდროს არ დავივიწყებთ. მათ ყოველთვის ეცოდინებათ, რომ არჩევანი უნდა გაეკეთებინათ და იმით, როდესაც ჩვენზე ხელი აღმართეს, ეს არჩევანი გააკეთეს ბოროტის სასარგებლოდ. ამიტომ ყველამ იცოდეს, ჩვენი პასუხი ასევე ყოველთვის იქნება მტკიცე, ჩვენ ერთიანად გავაგრძელებთ ამ სამართლიან პოლიტიკურ ბრძოლას და მივართ წარმატებამდე. და მათ ჯერ კიდევ ვინც მერყეობს, მე მინდა მიმართო, დროზე გააკეთოს არჩევანი. დადგეს ხალხის გვერდით. Ალბათ რამოდენიმე დღე კიდევ უნდა გავძლოთ უკვეთან. Ალბათ მეორე ორკვეა თითქმის რა თქვენ აქ იტანჯები თქვენ, ჩვენ და რა ყველას გვაქვს ერთი ოცნება, რომ შევძლოთ ეს ხელისუფლება გავისტუმროთ. დავანახოთ სოფლიოს, რომ საქართველოში ცოტა სხვა ხალხი ცხოვრობს. ამაყი ვაჟკაცი, სადაც არ ჩავდიოდით ჩვენ საქმიანი წრეები ყოველთვის, ეს მაინც ჰქონდა, რომ არასოდეს ქართველი კაცის იმიჯი არ იყოს ეს ერთხმელი, როგორც დღეს არის. მთელი ეს 4 მილიონიანი ამაყიერი უდიდესი ტრადიციის მატარებელი გახდა ერთი პოლიტიკური ჯგუფის, ერთი პოლიტიკური კლანის მძევალი. და დღეს ჩვენ იმიტომ დგევართ აი აქ ამ მოედანზე, იმიტომ ვიცავთ ჩვენს უფლებებს, რომ ეს არასდროს არ მოხდეს. და იცოდეს მიშამ, იცოდეს მთელ მსოფლიო, რომ ჩვენ ქართველი ხალხი, საქართველოს მოქალაქეები არ დაუშვებთ ამას, რომ ჩვენ ვიქნებით ჩვენი თავის ბატონებიც და პატრონებიც. მას შემდეგ, რაც ჩვენ ძალიან მყარად დავფუძვდით აქ რუსთაველზე, ტელევიზიასთან, ავლაბრის რეზიდენციასთან, სააღდგომოს უფრაც კი გავმართეთ, როგორც მოიხედეს, მეორე დღეს დაიწყეს რაღაცა შავი ყუთების გატანა რეზიდენციიდან. ესე რომ ნელ-ნელა იბარგება სააკაშვილი, ეს მიდო და მე თქვა რაღაცა საკუთარი ნივთების თუ ავეჯის გატანა უკვე დაიწყო. ესე რომ სად უნდა წავიდეს ისე უცნაური, იმიტომ რომ აზერბაიჯანის ქვეყანაში არღებულობენ, არავის არ უნდა, ჩვენ არ გვინდა. და არის ერთ საკმაოდ ძიმე დღეში აღმოჩნდა და მართალ გითხრათ საცოდავ მდგომარეობაში აღმოჩნდა. აქ არის გარკვეული, მე მგონი იცით რა, აი საკნების წარმოვი ცდელობა ის არის, რომ სხვაგან არ დაედგომება და უკვე გძნობ სად უნდა იყოს. ამიტომ ეხლავე წინასწარ იმარაგებს ამას, მაგრამ მინდა დავამშვიდო, რომ ახერხდება საკმარისი საკნები, იქნება აგე დავიბრუნე ჩვენ საკნები და მას პერსონალურად ცალკე ციხეს აუშენებ, თუ ასე უნდა ჩვენი საკნები. არ არის ეს პრობლემა ნამდვილად. არ არის. არა, რაღაცა რაოდენობა